Kartuli businesses, Evrokavşiris bazrebze arsebul standartebtan daakhloebis miznit. Pirveli mashtaburi biznes forumi gaimarta. Evropuli biznes asotsiatsiis organizebit gamartul Evrokavşiris sakartvelos biznes forums. Kartuli mezarmeebi, biznes asotsiatsiebi, diplomatebi, saerteshorso safinanso institutebisa da tavrobis armomadgnebi daesrnen. Stumrebisa da monatsileebis ganzxadebit kartulma biznesma rusuli politikuri bazrisgan tabis dagtsebis miznit. Qualaperi unda gaaketos Evrokavşiris bazrebis asatsviseblad. Es forumi ki matetkmit erteti gza am biznes misagtsevad. Evrokavşiris proyektis parklebshi chven tavarset chevkmenit tavar initsiret maklad evropuli ekonomikuri kooperatsiis tanemshvelobis platforma romelits gaertianebs rogorc saerteshorso finansur institutebs asave evropul diplomatiur korpus da biznesis mkhardamjer organizatsiebs maklad zalian gvikhari rom khvelaneri ganisebe imerteba mchirdeba gargouli analizi biznesis tavrobis kerdo sektoris chartulobit ra ფაქტორებია, რომელიც განსაზღვრავს ბიზნესის, ქართული ბიზნესის ევროპულ ბაზარზე შესვლის და პირიქით ევროპული კომპანიების საქართველოში აქტიური ჩართულობის. ქართული ბიზნესის აქტიურობა ამ კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი ბაზრების დივერსიფიკაციის კუთხით. არა მხოლოდ ჩვენი კომპანიისთვის, არამედ ყველა ქართული მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, ასევე დიდი ბიზნესისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი არის მსგავსი ღონისძიებები და იძლევა უდიდეს შესაძლებლობას დაამყარონ კონტაქტი ქართულ ადგილობრივ ლოკალურ ბიზნესებთან, ასევე საერთაშორისო ბიზნესებთან. ფორუმის მაგდებში ევროპული ბიზნეს გარემოს კვლევების ანგარიშის პრეზენტაცია გაიმართა. ამ კვლევაში ქვეყნის განვითარების სამომავლო ნაბიჯები და კონკრეტული რეფორმების განხორციელების აუცილებლობაა თავმოყრილი. ამის გარდა წარადგინეს ევროპული ეკონომიკური თანამშრომლობის პლატფორმის კონცეფცია, რაც ქართულ ბიზნესს მეტ მოტივაციას მისცემს ევროპულ ბაზრებზე წარსადგენად. Panelur diskusiyaşı stumbrisa da mkhardamjeris rangshi monatsileoba miigo sakartveloshi Evrokavşiris elchma Karl Hartzelma. Მიხარია, რომ საქართველოში ჩემი ელჩობის პერიოდში მოხერხდა და გაეშვა ახალი ბიზნეს პლატფორმა, სადაც ქართველ ბიზნეს ოპერატორებს საშუალება მიეცემათ მოძებნონ ახალი გზები და კავშირები ევროკავშირის მასშტაბით. ეს ახლა კიდევ უფრო განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს, რადგან საქართველო ახალ ნაბიჯს დგამს ევროპული მომავლისკენ. ბიზნესის ხმა ყოველთვის არის მნიშვნელოვანი, რადგან ამით იქმნება ეკონომიკა. წარმატებულ ქართულ ბიზნესს შეუძლია მიეხმაროს საქართველოს წინსვლაში. ჯერა რომ ქართველი მეწარმეები ამ შესაძლებლობას გამოიყენებენ. ევროკავშირის ბაზარის სტანდარტებსა და წესებზე დამყარებული სისტემაა, რაც წარმოების ხარისხის ზრდას გულისხმობს. კერძო სექტორის წარმომადგენლების პერსპექტივიდან ევროკავშირის ბაზრები სანიმუშო მაგალითად ჩანს, როგორც სივრცე, რომელიც სტანდარტებსა და წესებზე მყარება, ხარისხს და მომხმარებლის ნდობაზე დამყარებულ ურთიერთობას. ღონისძიება ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ევროპული ბიზნესისა და ეკონომიკური ინტერესების ხელშეწყობა საქართველოში ფარგლებში გაიმართა. ალეკო კვედაძე, ევრონიუს ჯორჯია.